ევროკავშირი ქალების დასაცავად. უკვე მე-11 წელია ევროპა აფინანსებს იურიდიულ მომსახურებას, რომელიც საქართველოში სოციალურად დაუცველ ან უბრალოდ გაჭირვებულ ადამიანებს სჭირდებათ, რომლებსაც ადვოკატის საქმეველი კი არა, საჭმის ფულიც კი არა. ამ ხნის განმავლობაში ევროკავშირმა უკვე მილიონობით ლარი დახარჯა საქართველოში რიგითი ადამიანების ინტერესების დასაცავად. განსაკუთრებული აქცენტი ქალებზე კეთდება, რომელთა უფლებებიც ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ ჯერაც გამორჩეულად შელახულია. ნათია პაპავა სამი შვილის დედა, მისი ოჯახი სოციალურად დაუცველთა სიებში ირიცხება. 280-ლარიანი შემწეობა ხუთსულიანი ოჯახის ერთადერთი შემოსავალია. 2 წლის წინ ნათიამ ბანკიდან 600 ლარის ოდენობის სწრაფი სესხი აიღო და დავალიანებას იხდიდა კიდეც, მაგრამ ავანტყოფობისა და უსახსრობის გამო ბანკისგან სესხის გადავადება მოითხოვა, რაზეც უარი მიიღო. შემდეგ კი ბანკმა კანონმდებლობის დარღვევით ოჯახისთვის განკუთვნილი სოციალური დახმარების სრულად ჩამოჭრა დაიწყო. სწორედ ამიტომ მიმართა სამი შვილის დედამ იურიდიული დახმარების სამსახურის სამცხე ჯავახეთის ბიუროს, სადაც მან უფასო იურიდიული დახმარება მიიღო და მხარეებს შორის დავა მორიგებით დასრულდა. დაქტოვეს ლუკმაპურის გარეშე რა. ძალიან ცუდ მდგომარეობაში ჩავწვით ახლა სამი მცირეწლოვანი ბავშვი. 280 ლარის თანხა არ არის რომ თვითონ თემდე გეყოს, მაგრამ მაღაზიის მადლობლები ვართ. ამ თანხის გარეშე ძალიან გაგვიჭირდა. მე ვიცოდი რომ ასეთი ბიურო არსებობდა, მივაკითხე გაგვიწია დახმარება. პროცესზე ასეთი საბოლოო განაჩენი რაც გამოვიდა ეს იყო რომ ანუ პენსია მთლიანად დაგვიბრუნეს ჩვენ და ეს 600 ლარი რაც გამოვიტანეთ გვიწევს ამ თანხის დაფარვა. როგორ გთხოვენ ერთიანად დაფარვას. იეთამზე ლაბარტყავაც სოციალურად დაუცველია. მან იურიდიული დახმარების სამსახურს ორჯერ მიმართა. ერთხელ წლების წინ შარშანკი მის ოჯახს სოციალურმა სამსახურმა არასწორად მოუმატა სარეიტინგო ქულა და დეკლარაციაც შეცდომით შეუსო. მე შემიწყვიტეს 2-3 თვე არ ამიღია და დამჭირდა 80 ლარზე. როდესაც მოხდა გეგმიური გადამოწმება სოციალური სააგენტოს აგენტის მიერ, დეკლარაციის შევსებისას იყო გარკვეული უსწორებები. როდესაც მოხდა აჩივრის შედგენა, დაიწყო ადმინისტრაციული წარმოება და გარემოებების მოკვლევის შემდგომ ქალბატონ იეთამზეს გაზრდილი ქულა დაეწია მინიმალურ ზრუნვამდე 1000 ქულამდე და იგი დღესაც სარგებლობს ამ შეღავა სოციალური დახმარებით. დოკუმენტები ჩამონათვალეს. ნათია პაპავას და იეთამზე ლაბარტყავას წარმატებული საქმეები მხოლოდ მცირე ჩამონათვალია იმ უამრავი საქმიდან, რომელიც 11 წლის განმავლობაში ევროკავშირის მხარდაჭერით იურიდიული დახმარების სამსახურმა აწარმოა. ქალთა უფლებების დაცვა, ქალთა გაძლიერება და გენდერული თანასწორობა ევროკავშირის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. გენდერული თანასწორობა და მართლმადიდებლობის სისტემაზე სამართლიანი და თანაბარი წვდომის უზრუნველყოფა ზოგადად ევროკავშირის პოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. აქედან გამომდინარე, ევროკავშირი იურიდიული დახმარების სამსახურის დაარსების პირველივე დღიდან თავისი პროექტების მეშვეობით და ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთობლივი თანამშრომლობით, მაგალითად როგორც არის გაეროს განვითარების პროგრამა, ხელს უწყობს სამსახურის საქმიანობის გაუმჯობესებას და შესაბამისად უზრუნველყოფს კვალიფიცირებული იურიდიული მომსახურეობის გაწევას სოციალურად დაუცველი გადახდის უნარო მოქალაქეებისათვის. საქართველოში იურიდიული დახმარების 12 ბიურო და 7 საკონსულტაციო ცენტრია. ბოლო 4 წლის განმავლობაში მათ იურიდიული დახმარებისთვის 43000-მა ქალმა მიმართა. იურიდიული დახმარების სამსახურში სამართლებრივი კონსულტაციის მიღება ნებისმიერ შეუძლია. სოციალურად დაუცველ მოსახლეობას კი დახმარებას უფასოდ სთავაზობენ. 2018 წლის თებერვლიდან იურიდიული მომსახურება ასევე უფასოა ძალადობის მსხვერპლი ქალებისთვისაც. ოჯახში ძალადობისა და ქალთა მიმართ ძალადობის საკითხებთან მიმართებით გავაფართოვეთ ჩვენ მანდატი. დღემდე შესაძლებელი იყო ეს სერვისი სრულად ხელმისაწვდომი იყო მხოლოდ იმ მსხვერპლთათვის, ვინც იყვნენ გადახდის უნარონი. ჩვენ ეს კრიტერიუმი მოხსენით და დღეს უკვე შესაძლებელია, რომ ნებისმიერი მსხვერპლი იყოს დაცული იურიდიული დახმარების სამსახურის მიერ სრულად. მე სომალიში დავიბადე, ჩემ ქვეყანაში ომი, გაჭირვება და აუტანელი ვითარება. ქალების უფლებებს იქ არავინ იცავს. –
Vadino Yakup Hagi, Otsta Hutitlisada, Sakartoloshi, Somalidan, Oritlis in Chamovida, Sam Shoblodan, Ojahis Mozala de Zeus, Queranashi Arcebul Umzimes Vitarebas, Arahumanur Traditsevs, the Sakhams Iposgamoks, Romelits, Mista Satsavad, Ara Persaketebda, Vadinos Mzimets are Suli Dramatuli Pilmis Siujetskos, Samit Lissiroza, Nahavardzam, Deda Mogla, Kachirabuli Opisgam, Madinos, Uprosida, Samusha, Saudis Arabechit, Avida, the Marto Tarchenili Madinos, Nahavards Misgan. Ალადობის მსხვერპლად იქცა. Სომალიში კი მისი, როგორც ხალისუფლებებს არავინ იცავდა. საუდის არაბეთში დასთან ჩასული მადინო ახალი გამოწვევების წინაშე აღმოჩნდა. ძიმე სამუშაოს შესრულების მიუხედავად მას მუდმივად კუთვნილი ხელფასისთვის უწევდა ბრძოლა. Somalishi გაჭირვებულ ცხოვრებას და აუტანელ ვითარებას ოჯახის წევრების მხრიდან ჩემი შევიწროვებაც დაემატა. 14 წლის რომ გავხდი, ჩემმა ძმამ ჩემი შევიწროვება დაიწყო. იძულებული გავხდი სომალიდან წავსულიყავი და საუდის არაბეთში დასთან ჩავედი. ბინადრობის არქონის გამო სწავლა ვერ გავაგრძელე და დამლაგებლად დავიწყე მუშაობა. Მალევე ბინადრობის მოწმობა მომთხოვეს, რისთვისაც მეურვე უნდა მეპოვა. Სომალიში ძმის შიშით ვერ დავბრუნდებოდი, ასე რომ ვიპოვე მეურვე, თუმცა ჩემი მდგომარეობა აუტანელია. Იყო იძულებული გავხდი სომალიში დაუბრუნებულიყავი და იქიდან საქართველოში გამოქცეულიყავი. Somalidan საქართველოში გამოქცეულმა მადინომ განსახლებისა და ლტოლვილთა სამინისტროსგან თავშესაფრის მინიჭება მოითხოვა. Უარის შემდეგ ის იურიდიული დახმარების სამსახურის თბილისის ბიუროში გადაამისამართეს. ადვოკატმა სასამართლოში დაამტკიცა, რომ სამინისტროს მადინოს მიმართ შესაძლო დევნისა და არაჰუმანური მოპყრობის რისკები უნდა გაეთვალისწინებინა და მისთვის საქართველოში თავშესაფარი მიენიჭებინა. Ადამიანის უფლებები, განსაკუთრებით ქალების უფლებები არის აბსოლუტურად შელახული. Ამ ქვეყანაში წეს ჩვეულებებით და ტრადიციებით წყდება ამათი ბედი. Მას შემდეგ რაც სასამართლოს ავუხსენით ეს მივაწოდეთ ეს ინფორმაცია, ანუ დარწმუნდა სასამართლო, რომ ეს ადამიანი არ იტყუებოდა და როგორც მინიმუმ ის როგორც ქალი ნამდვილად დევნის მსხვერპლი, ასე ვთქვათ, შეიძლება გამხდარიყოს. Მადინო ახლა თავშესაფრის მაძიებელთა დროებითი განთავსების ცენტრში ცხოვრობს. Ამბობს, რომ თავს უკვე უსაფრთხოდ გრძნობს და ფიქრობს, რომ საქართველოში საკუთარი ცოდნის რეალიზების საშუალებაც მიეცემა. ოჯახში ძალადობას გამოქცეული გოგონა დღეს საქართველოში სომალური ენის თარჯიმნად მუშაობს და თანამემამულეებსაც ეხმარება.